მოკლედ მოვხევი ავარიაში, სადაც ყველაფერი დალეწილი მქონდა, გადავურჩიცი, ალბათ მოვკვდი და გავცოცხლდი. გავიდა რაღაცა პერიოდი, ორ სულად ვიყავი, აბორტი გამიკეთეს, მოკლედ ძალიან ძიმე პერიოდი გავიარე. და რო ავდექი, ყავარჯენი მქონდა და ტრავმატოლოგებმა მიწყეს, რომ დაახლოებით 6 თვე ალბათ შენი ივლი ყავარჯნებით. პირდაპირ გავედი სახლიდან ჩუმად, იმიტომ რომ დედაჩემი ვიძალიანდებოდა, ყავარჯენი დავტოვე სადარბაზოში, ჩავედი, დავქოქე მანქანა და წავედი. აი ამით მოვერიე იმ სავარაუდო შიშ, რომელიც მე აუცილებლად დამოკიდა. ერთსაც მეც გავუაზრებლად გავა. ცხეთის ჩემი ამბავი რო არის, გაგვაგდე ხო? ცხეთის ხიდიდან ხო გადავარდი, წარმოიდგინე ცხეთის ხიდიდან გადავარდი და რეანიმაციაში ვახელ თვალს. გავახილე თვალი და ნუ დალეწილი დაანგრეული აი ესეთი და ჩემი მეგობარი მადგას ასე აკანკალებული და როგორ ხარ და ექიმი სიმპათიურია მეთქი, ეს დებილიაო გახე და რა ექიმი სიმპათიურია, წევ ხარ ვაფშე ანგაივლიან არა და იმ აბა სხვა რა ლოგიკით უნდა მომსრულო და ეს მეთქი, ანუ ლოგიკა ვიპოვე რა შეეთყობა ისეთი ექიმი, ისეთი ექიმი და სუ პრინც ხო ველოდები მთელი ცხოვრება. ეხა უკვე პრინც არა, ეხა უკვე მეფეს ველოდები, მაგრამ მაშინ ხო ბეჯერ პრინც ველოდები და ვიფიქრეთ ხო, იმიტომ დამემართა ეს რა ხა შემოვა განყოფილების უფროსი რაღაც თეთხალათიანი ბიჭდები ექიმებზე და ფილმებშია. რა საუბარი თავდაცვა აქ თქო. Ha ha ha.